მშვიდობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ საქართველოს ეკლესიის სიწმინდეები, რომელზეც სასაუბროთ მოვიწვიეთ ღვთისმეტყველების დოქტორი ბატონი ედიშერ ჭელიძე, რომელიც გახლავთ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის დოგმატიკისა და პატროლოგიის კათედრის გამგე, ბატონი დავით ლორთქიფანიძე, საქართველოს ეროვნული მუზეუმის დირექტორი, ქალბატონი ნანა ბურჭულაძე, ამავე მუზეუმის უფროსი კურატორი, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი, და ბატონი ელდარ ბუბულაშვილი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, რომელიც გახლავთ ავტორი წიგნისა საქართველოს ეკლესიის სიწმინდეები. ჩვენი გადაცემის თემა შემთხვევით არ შერჩეულა. ჩვენ ფლობთ უზარმაზარ საგანძურს. ჩვენი ეკლესია, ჩვენი ერი ფლობს უზარმაზარ საგანძურს, ესაა ჩვენი სიწმინდეები. Magram mama vedros gulaghtilats unda itkvas rom samtsukharo chveni eri aritsnobs pirvel rikshi am sitmindebs srulat raisimflobelebi va da amavedros is dapaseba is motiteba rats unda iqos am sitmindebs imma jejerobit iseti arari rogorc amas visurobdi chven pirvelat me minda sitqa gadavce baton edishers da vtkhovo mas rom chven telemaqurobas gaumartos maits ra ari sitminde sitmindis gageba ეკლესიური კუთხით ძალიან ფართო თემა. ყველაფერი ის, რაც ღვთის სხვაგმყოფელობითი ძალით არის გამშვალული, იწოდება სიწმინდეთ. ქართულად ეს მეტნაკლებად ერთჯერადი ტერმინია. ბერძნულში და სხვა ენებში სიწმინდე, რომელიც უკავშირდება მეორე სიტყვას და ერთი ფუძისანი არიან და ის მეორე სიტყვა მღვდლობას ნიშნავს, დაუშვათ როგორც რუსულშია სვიაშჩენნი და სვიაშჩენნიკ. ამ შემთხვევაში სიწმინდე გაიგება იმ შინაარსის ტერმინად, რომელიც მე-12 საუკუნიდან უკვე ქართულშიც დამკვიდრდა, სამღვდელო მადლმოსილებისა და სამღვდელო ცხოველმყოფელობის მატარებელი, რაცა ღვთიურთხეულობის ბეჭედი, რასაც აზის, და არა უბრალო განწმენდილობა. ამ გაგებით ეკლესიურ წიაღში, ჭეშმარიტი მოძღვრების ისტორიაში სიწმინდეთ გაიგება გამოკვეთილად პირველი მოძღვრება ზეპირი თუ წერილობითი. ზეპირი ეს გახლავთ სათნოგადმოცემა თავისი მრავალი განფენილობით, წერილობითი ესაა პირველი რიგში, რა თქმა უნდა, ძველი და ახალი აქვთმა წმინდა წერილი, იგივე ბიბლია და ეკლესიის მამათა გაუხუნარი განძი მათი წერილობითი მემკვიდრეობა. მეორე, სიწმინდე ეს გახლავთ მოღვაწეობა, პირადი ჩვენება მაგალითისა, ჭეშმარიტებისთვის თავდადებისა, რისი ნიმუშიც თავად განკაცებულმა ღმერთმა მოგცა და მან დააფუძნა და მან აიყვანა სიწმინდის ხარისხში წმინდა მოღვაწეობა, ღირსეული მოღვაწეობა, თავდადება ჭეშმარიტებისთვის. და მესამე, ეს გახლავთ ის წმინდა ნივთები, მატერიალური დანატოვარი, რელიქვიები, რომლებიც სწორედ ამ ცხოველმყოფელობითი ძალის შეხებით განიმშვალება თავადაც ცხოველმყოფელობითი ძალითვე, გადამცემი ამ ძალისა და აქედანა მისი სიწმინდე ჩემოსილობა. ცხოველმყოფელობა იმით არის გამოკვეთილი, რომ ცხოველმყოფელობითი ძალმოსილება არ ხუნდება. შეიძლება სიწმინდე მიეფაროს თვალს და არის ასეთი თემა სიწმინდეებთან დაკავშირებით, მიფარულობის თემა, კვლავ გამოჩინების თემა და სხვა, მაგრამ ცხოველმყოფელობითი ძალმოსილება არასოდეს ამცირდება. ბატონო ელდარ, როდის დაიწყო შემოდინება იმ არვაცხელმა სიწმინდეებმა, რომელიც ჩვენ გვაქვს საქართველოს? ალბათ ილიას ხალენით უნდა დავიწყოთ. რაც შეეხება თვითონ ძველი აღთქმის სიწმინდეს, ელიას ხალენს, ის ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე შემოვიდა. ზუსტი თარიღი არ ვიცით, მაგრამ ცნობილია, რომ 586 წლიდან შემოვიდა პირველი ნაკადი ებრაელებისა საქართველოში. ებრაელებმა ეს საიდუმლოდ დაფლეს, რადგან არ წაერბიცათ წარმართებს. და თვითონაც პირველ საუკუნეში, სანამ ქრისტიანობა შემოვიდა და საქართველოში, უფლის კვართი შემოვიდა. სიმბოლურად ეს გაიაზრება როგორც ქრისტიანობის შემოსვლა საქართველოში. საინტერესოა, რომ თვითონ უფლის კვართის და ელიას ხალენის, რომ საქართველოში იყო შემოსული, გაცხადდა, სიტყვიერად გაცხადდა მე-4 საუკუნეში, როდესაც ქრისტიანობა სახელმწიფო სარწმუნოებად იქნა გამოცხადებული. ამის შემდეგ უკვე იწყება სხვადასხვა ქრისტიანული სიწმინდის შემოსვლა. თვითონ მე-4 საუკუნეში ქრისტეს სამჯვალნი, ორი სამჯვალნი ქვედლობაში, ფიცარი, ფეხთა ფიცარი და ძველი ცხოვრების ჯვრის ნაწილები. შემდგომ პერიოდში თანდათანობით ხდებოდა, განსაკუთრებით მე-9 საუკუნეებში, მე-10 საუკუნეში შემოსვალ ზოგჯერ შემომტანები, თქვათ, დედოფლები იყვნენ, მაგალითად მეფე ბაგრატის მეუღლე ელენემ შემოიტანა რამდენიმე სიწმინდე საქართველოში. დიახ, ბიზანტიის იმპერია. დიახ.
E Constantinopolis datsemis shemdeg khvariqo dalga. Amis shemdeg masivurat khteba tken mogexsenebat rom Osmanlitis imperiis gavlenis kosh moekts'a da sitzmindebis gargoli natseli shemotaneli ikna sakartveloshi, magram saintereso iqo ro gasaidumuloebuli iqo chumat mokondat khome sasulo europirebs an saero pirebs sitzmindebi da inakhavden amas amiton aris ro sakartveloshi tkvat დავანებული ღვთისმშობლის კვართი, რომ დღეს ზუგდიდის მუზეუმშია, ამ კიდევ ლაქერნეზის ხატზე მოთავსებული სარტყელი ღვთისმშობლისა, თუ როდის შემოვიდა წყაროებში, ზუსტად არ არის დაფიქსირებული, მაგრამ ძალიან ძველი წყაროები, მე-17 და მე-18 საუკუნეების წყაროებში უკვე მითითებული, რომ საქართველოში ინახება სიწმინდეები. Da, შემდგომ, აი მე-18 საუკუნეშიც ბევრი სიწმინდე შემოდის. Tvit cartveli მეფეებსაც, როდესაც ესე იგი უცხოეთში იყვნენ, ან კიდევ სხვადასხვა გზებით ჰქონდათ საჩუქრის სახით გადაცემული წირავდა ეკლესია. Ცნობილია მაგალითად დავით აღმაშენებელმა, რომელიც დიდი სიწმინდე გადასცა და საინტერესოა, რომ შემორჩენილია ეს სიწმინდეები და თვით ქუთაისის მუზეუმში დაცული არის. Ჩვენ გვაქვს კი ძალიან საინტერესო სიწმინდეები, ეს არის ღვთისმშობლის სახელთან დაკავშირებული სიწმინდეები, უფლის სახელთან დაკავშირებული სიწმინდეები, წმინდა ნინოს სახელთან დაკავშირებული, წმინდა მამების სახელთან დაკავშირებული, ასურელ მამების, წმინდა გიორგის და წმინდა გიორგის სახელთან დაკავშირებული და სიწმინდეებს თავად დანიშნულება ქონდა, კურნების უნარი ქონდა. ამიტომ ყველა ეკლესიაში სიწმინდე დიდ საგანძურად ითვლებოდა, განსაკუთრებით წმინდა ნაწილები. Aka ხატებიც შედიოდა და ყველაფერი ხერთუქმნელი ხატები. Და აი ოჯახებშიც ხო ქონდათ? Რა თქმა უნდა, ოჯახებშიც იყო. Ეს უფრო გვიან პერიოდში, როდესაც ვთქვათ ათეიზმი საკმაოდ მომძლავრდა და ან მე-18 საუკუნეში უკვე პოლიტიკური ვითარების გამო ეკლესიები ძიმედ მომარვაში ჩავარდა, მაშინ უკვე სასულიერო პირები თვითონ ინახავდნენ ოჯახებში. Ბატონო ელდარი, იყო ესეთი პერიოდები, როდესაც დიდი რაოდენობით სიწმინდეებს კარგავდით კიდევაც. Აი მაინც ყველაზე დიდი ზარალი როდის განიცადა ჩვენმა ეკლესიამ ჩვენმა. Ახლა რუსეთის საქმეთა გარეშე ინტერვიუს შემოსევების დროს ესე იგი იკარგებოდა სიწმინდეები, ჯერ კიდევ მე-16 მე-17 საუკუნეებში განსაკუთრებით. Მაგრამ საინტერესო იყო, რომ თვითონ ამათვე ეკლესიაში დაცული სიწმინდეების ყველა იქ მოსამსახურე სასულიერო პირები, სადაც ცნობილი იყო, მაგრამ ჩუმად ინახავდნენ მას სპეციალურ სათავსოში. თვითონ ეკლესია ჰქონდა ეგრეთ წოდებული ყრუკედელი. სამალავდნენ. კი, მალავდნენ ამას, რომ წაბელწვა არ მოხდარიყო. Და მე-19 საუკუნეში, ახლა როდესაც საქართველოს ეკლესია ავტოკეფალია დაკარგა, ბევრი ეკლესია მონასტერი უპატრონოდ იქნა, გაუქმებული იქნა. ახლა ერთმორწმუნე რუსეთი იყო, აქ არ ხდებოდა თქვათ მაგალითად განადგურება მისი, მაგრამ გარკვეული სიწმინდეები ამ პერიოდში გადანერე იქნა. აი გოტილას მაინც ხო დაზიანება ხდებოდა ახლა ხატებთან დაკავშირებით. ხატები რა თქმა უნდა ეს ზოგიერთი არა კეთილმოსურნე სასულიერო პირი თვით რუსეთიდან ჩამოსული თქვათ. ზოგიერთი ეგზახოციც იყო შემჩნეული ამ საქმეში პირადი გამდიდრების მიზნით გაქონდათ ეს. Magram წმინდა ნაწილები თვითონ მაგალითად ჩვენ გვაქვს 1868 წლის ცნობა ძალიან საინტერესო, როდესაც დავით გარეჯის ლავრიდან გატანილი იქნა რამდენიმე წმინდა ნაწილი. ყველაზე მძიმე განსაკუთრებით იყო ათეიზმის პერიოდი, საბჭოთა ხელისუფლების პერიოდში. მაგალითად ჯერ კიდევ საბჭოთა ხელისუფლების დამყარებამდე 1905-7 წლებში რევოლუციური გამოსვლის დროს ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩავარდა ცალკეული ეკლესიები. ათეისტებმა შეტევა მიიტანეს ზოგან ანადგურებდნენ ამ სიწმინდეებს და ის სასულიერო პირებთან ოჯახებში იქნა გადამალული ეს, ხოლო საბჭოთა ხელისუფლების დამყარების შემდეგ უკვე მასობრივად დაიწყეს შეტევა ეკლესიაზე. და ეკლესია საეკლესიო ქონება მთლიანად გამოცხადა სახელმწიფო საკუთრებად. Და თქვენ წარმოიდგინეთ, ესეთი მასიური ხასიათი მიიღო ამ ათეისტებმა, არ ბევდნენ. Მაგალითად იმ პერიოდის გაზეთებში ხშირად შეხვდებით, რომ აი აღწერილი არის ხარაგაულის რაიონის სოფელ მერის კარში წმინდა გიორგის ტაძარში შეიჭრა ხალხი, გამოიტანეს ჯვარი და თვით ზოგიერთი სასულიერო პირი ისე გადაიბირეს, რომ ესე იგი ხალხის წინაშე წარდგა და აი ატყუებდი ხალხს და დაფუტუროვებული ჯვარი იყო გახოული ძველი ნაჭერჩივ და ხალხს ამით ატყუებდნენ. აი ესე იქცეოდნენ ექსპონატების გარკვეული დიდი ნაწილი მუზეუმებში აღმოჩნდა და საინტერესოა, რომ ცალკეულ ეპარქიებში ამ დროისათვის რაიონებში აღმოჩნდა ცალკეული პიროვნებები, რომელმაც დიდი ღვაწლი დაძლეს საეკლესიო
Sitzim David Kadarchenes, Magalta, Georgi Bochorovic, Sanishnare, Romul Pironibaro. Da, Donald, dar mi-am absurd că e nici egin, dar nici când s-a gutat în zime perioadă, a fost șahabase ce m-a să vezi perioadă. O zis, sa i sitzim de bis, tacam idiot, dar m-a să privi, dar s-a dat și gata, n-am. Zalian s-a interesat pactul a Avnișnet, că nu se ce mir, cu Ian Shedgenet, a fost Mihadu, titko, șahabase, s-a cartolul în gaita, n-a uplis cuarti. Da, ata se exa, s-a dat o țel. Tavisi Elchevis, da, Meșovit, când a dat țară, Rusetis, mașinile patriarh, Pilarec, da, Rusetis, Romanovic, Misu Șuil, MP, Alexei Mihelites. Radkmaunda, este cnoba, mere politicuri, mizneri, s-a tuit, Rusetis, Sahan, spun că ar gata, gamoi, că ne-a dat, greseți, că ne-a sam factors. Cuartii ucre, sacartologii, agarii nahevăte, iti ruseci aris. Ale, iti cuartii, rața, ok, iti mindec, danatile. Getui, tehlave, mogese nevat, vadon, iti ceri. Tahme barom, cuartii, esaris, Criste Scheuli, romnii, da, opa, danatile, barșeile, rusetis mașinile, mahele, suplimam, argati, ce. Magram, rodesat, esit mindec, chatane, nicnam, tweet, imdruindelma, rusetis, sa eclesio, pirema, da, maciori, sa ero, pirema, uaiciui, gamat, cresurul, es ariko, uplis cuartii. Am შემდეგ დაიწყეს გამოკვლევა თითქოს და ბოლოს 6 კვირის შემდეგ 1626 წელს დაადგინეს რომ ეს ნამდვილად უფლის კვარტი არის და დღესასწაულად დღესასწაულის კი დააწესეს მოსკოვში უფლის კვარტის დადების შესახებ. დღესაც დღესასწაულობენ ამას. გამოირკვა რომ ესე იგი და თვითონ რუსულ წერილობით წარუებში არის განმოცემული რომ Am შემდეგ საქართველოში ელჩები რო ჩამოდიან, ყოველთვის რუსეთის ხელისუფლება ავალებდა, ესე იგი შეემოწმებინათ ნამდვილად იმყოფებოდა ინახება თუ არა ისევ კვარტი საქართველოში. Და ჩვენ გვაქვს მეჩვენე საუკუნე შუახანების საქართველოში მოღვაწე რუსი ელჩები მაგალითად სუხანოვი და სხვები, რომლებიც პირდაპირ ადასტურებენ რომ საქართველოსთან კვარტი არავის არ გაუმოკარნია, ისევ ის ნაცხეთის ხვეთის ცოლი არის დაფლული. Მაგრამ რუსეთის იმდროინდელ ხელისუფლებას დაჭირდა მაინც რომ აღნიშნული სიწმინდე რომელიც ჩვენი აზრით უკავშირდება საქართველოსთან იყო დატანილი უკავშირდება ისე უფლის სახელს მაგრამ ოღონს არა კვარტი არამედ სხვა სიწმინდეა ჩატანილი იქნა ეს მაგრამ რუსეთის მაშინ ხელისუფლებამ თვალები დახოჭა ამის გამო იმიტომ რომ მან მესამე რომ წარმოაჩინა თავისი თავი და ასეთი პრეტენზიების კონი ქვეყანა ჭირდებოდა უდიდესი სიწმინდე. Მაგალითად მინახავს მეფის რუსეთის პერიოდში გამოცემულ ესე ქაღალდზე დაბეჭდილი ხატირ საქართველოს დიდება, რომელსაც ქვემოთ კომენტარი ჰქონდა, სადაც პირველად ნახე რომ ხატს ჰქონდა კომენტარი. Და იქ იყო მითითებული ესეთი რამე, იქ კვარტი რო ჩანს ხატზე. Ეს კვარტი ახლა საქართველოში არ არისო, ეს ახლა მოსკოვში ინახებაო. Da. Ეს იყო მეფის რუსეთის დროს და ეხა უფრო წინ წავიდნენ საქართველოს დიდებად ბეჭდავენ გადაჭრილის სახით. Ანუ ქვემოთ უკვე ეს ქვედა ნაწილი არ ჩანს, სადაც კვარტი უჭირავს. თქვენ წიგნში ძალიან საინტერესოა წარმოჩენილი ის თუ როგორ გახდა პოლიტიკის სახალხსაგანი წმინდა ნაწილები, რომელიც იძარცვებოდა შაჰაბაზის სპარსეთის მიერ საქართველოს ეკლესიის მონასტრებიდან და ეს გაქონდათ და უგზავნიდნენ რუსებს, რათა რუსები არ ჩარეულიყვნენ და არ დაეცვათ საქართველოს. ეს რაღაც ჩვენი სიწმინდეები იქნა გამოყენებული იმისათვის, რომ ესე იგი სპარსულ აგრესიას ყველანაირად ხელი შეშლა არ ქონოდა და გზა გახსნოდა. Დიახ, შაჰაბას სურდა, რომ ამ სიწმინდის თითქოს გადაცემით კეთილი ჟესტი გაეკეთებინა რუსეთის პოლიტიკური წრეებისათვის და გარკვეული მხარდაჭერა ქონოდა ოსმალების წინააღმდეგ ბრძოლაში და თვით საქართველოს საკითხებში. ეს ჩატანილი სიწმინდე განაწილებული იქნა რუსეთის ხელისუფლების მიერ რამდენიმე ნაწილად. იაროსლავში გაიგზავნა თვით პატარა მცირე ნაწილს ტახტის მემკვიდრე ჯვარში ატარებდა ბავშვობიდანვე. Განა რუსებმა არ იცოდნენ, რუსეთის მაშინდელმა ეკლესიის ხელმძღვანელმა არ იცოდა, რომ პარტიის დანაწილება არ შეიძლება და ძალიან კარგად იცოდა. Magram, ese, atara nu. Pentru etiani eclesii simbolul. Ați comandă, robot, etiani eclesii simbolul, da. Ruseci, s-a spus lor, pire, și mă înțeleg, are, sau că vole pire, unde pe pire, unde veți, armii cine mai rom, cu arti martani. Dar ce e heba, ai zelen s-a interesat, că tu tot meciul de metru am de sau cum ești, că rusebe, cu laud stilul, s-a cartulat și rodesa delegația sa, zaunian, politicul, dreptanet, s-a spus lor, pire, vițarii, da, vale bulia,
Dați urlebe, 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 Romnii ce s-a chemat, ce ni patriarhi, am văzut asta, am văzut ce ni MPB, da, patriarhi, procesat, mi diode, nu-ți hoeci, mati, kidan, materialul, zirpasiul, bakia, ce am ocondat, dar am citit minte, bi ce am ocondat. Patrono David, ce mi da, mog marto, scarpe, sit mi de, mada, zalian verma, udi desma sit mi de, ce ni erisa, ce ni maxa su verma, sa ganzurma, tavi moj para, muzeum e fida, ce ni zan debit, ce ni schem zvonili, da, mai ro utra, ce ni stele ma porva, za sit mi de, bi arit cu entan. Carpe u zilat, muzeum e bi, o gadam ce neli, ti din azeli sam sa ganzurma. Ime pokaže, o gadam, da, mada, da, mada, da, mada, da, mada, da, propaganda pe banașe, am și într-o și muzeume pe Ahtenden, da, pilul de și n-a tucat comit. Dar în titi pilul nevebe, am mis și în ahoasta, mă la patronul, pe asta, pe dar pe tot gadar ce n-a sens. Da, văd sau pe te sunt magale drumul, se șor s-ar fi națaulit, al văd are septimete a vaișurile, omul îți are smindaneț, are smețnieriț, dar n-ar aftuiți metoile smețnieri, istoricosi, arheologii, romelmați. Sai romelmați. Da, romelmați, romelmați, ca agare buleați, mindana, da, sta romelmați, soret, mi-a venit o idee, albat, cata arcina, da, muhța, să pui la sașul ale barului, pe el, la oști, ne se va face asta, mai dimineața. Și ce-mi s-a făcut ale artule, romele, ertiga, mă rog, se te utite simnișne lupas. Siți minde e bine, dar am asta în ertat, siți minde e bine, da, hlaut, helov nebiscimușe. Ale înșirat, se simt minte paralelul atare Helonebis, cartul Helonebis, udidesi, carnuitare, bis maciunebe. Asta este da, am mat FDO, am izgarda, e zare, stane entiti, mecnierul informației, smatare. Și eu zlotis ro, se simt minte bis, mola patroneba, te paralelul atare, ce eu zlotim informații, smireba, asta ți se nișe aici. Da, ez albat zalen adulia satkmelat, magram aris procesi, romelic șițuna monacile ules merit ode. Da, ez ar aris holot saero, an holot sasulero nacilis satkme. Ez aris saertu satkme, da tu gavak zelet sau, barz albat nișne lovan imate suna visau, bo trogor una mohtes, ami saertu, tukaj anași da bavșo bide namazre bișceane. Ez aris merit ode albat principul liru, roguri damogi de vole ba una kondes, čuen, Ozdana este sa oponeși, im sit minde, bisad minde, im sagan zuri sad minde, raze ce îmi eu. Cartuli, identuroba, cartuli, sahem cipu, misim, tavare nazeli, are ce îmi creștian. Amaze avat, are alberă, în verde, ida webs, dar e da. Mastan dacă și rebuli, asero, es are sertis cu ei, alian titi relicuia, alian titi ganzi, da, es is ganzia, romelic, ca ce rebuli ar și ele bai. Ai răzgolit sau nu? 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 Ai zare, sunt procese, oamenii se albă, ale în cargă, da, sa ghegumi, zare, sa picrali, zare, o să te cumți, ane, da, sa scrii, o, ce îmi pleu ale baruies, ce e vine arciunat, pe la ce întreaga se vă vă. E zare, are holot muzeul miscuratorii, sa cum e, oamenii se albă, sa picrali. Ai calbat unul în muzeul Mistana Frumolica, etisul Vesari, cu el, mecnierul Culevis, interesis pe Rualida, mi-a răspuns că în ce se sare, smața se sit mi de hati, romul din așa, s-a dat mie să fac un da. O citi ganțoba, uște bada, tot hali urtie tot bax. Mașii rode s-a zme, s-a zcat șeheba, conda, da s-a zgriși, am sit mi de tan, m-a tarat cu caudirul, gurt sit mi de, simitom rom, helone bat sodneoba,
გასული საუკუნის, ნუ დავაზუსტებთ წლებს, რაღაც გარკვეულ პერიოდში, ეს იყო მხოლოდ ფაქტიურად სამწუხაროდ რაღაცა ფორმის ანალიზი, ფორმის ძიება და ისტორიულ ჭრილში განხილვა იმისა, რაზეც ჩვენ თქვათ, რასაც გვასწავლიდნენ და რაზეც მუშაობდით. Ну, მადლობა ღმერთს მოვიდა დრო, როცა ისევ სრული სისრულით შევიგრძენით მადლი ამ სიწმინდეებისა და ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანები, ვინც მუშაობს, სწავლობს აი ამ ჯვარხატებს არა თუ ხელნაწერებს, ისინი უდგებიან მათ არამხოლოდ როგორც მატერიალური კულტურის ძეგლებს, ეს ფუნქცია მათ რა თქმა უნდა აქვთ, არამედ როგორც საეკლესიო ნივთებს, რომლებსაც აქვთ უპირველეს ყოვლისა საღვთისმსახურო მნიშვნელობა და აი როგორც ამ საუბრის თემიდან გამოიკვეთა თავიდანვე, ისინი არიან სიწმინდეები. ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი ეს იყო მე-19 საუკუნე და ის რომ ეს ძალიან რთული პერიოდი იყო და საეკლესიო სიწმინდეები ძიმე მდგომარეობაში იყო იმ დროს, იქედანაც ჩანს რომ საქართველოს ეკლესიის საუკეთესო წარმომადგენლებმა და მათთან ერთად მეცნიერებმაც ერთობლივად მოიფიქრეს, გადაწყვიტეს და შექმნეს კიდეც საეკლესიო მუზეუმი, რომელიც გაიხსნა თბილისში 1888 წელს, იარსება სიმბოლური რიცხვია ეს 33 წლის განმავლობაში, 1921 წელს გაუქმდა ეს მუზეუმი და აი ამ მუზეუმის იდეა, კონცეფცია იყო ის, რომ მოეყარა თავი იმ ნივთებისთვის, საეკლესიო საღვთისმსახურო ნივთებისთვის, რომლებიც ადგილებზე ეკლესიებში სამწუხაროდ უკვე ძალიან ძიმე მდგომარეობაში იმყოფებოდა. ალბათ, ამ პერიოდში მუზეუმებში მოხდა ასევე წმინდა ნაწილები, წმინდა ძვლები და რომლებიც დაბრუნებაც ხდებოდა. ამბალავერდელი დავითი იყო მობრძანებული და მან ჩაიბარა და საპატრიარქოს გადასცა უშუალოდ უწმინდესსა და უნეტარეს, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, რომელმაც შემდეგ ეს წმინდა ნაწილები ამოღებული ძველი ოდიკებიდან, უკვე სამუზეუმო ექსპონატებად ქცეულებიდან, გამოიყენა იმისთვის, რომ ახალ ოდიკებში ჩაეკერებინათ და თუ არ ვცდები, ეს 500-მდე ნაწილი იყო ექსპედიციები, რომელიც სვანეთში ეწყობოდა იმ დროს, როდესაც ეკლესიები არ იყო მოქმედი და იქ უამრავი, აი ესეთი ფრაგმენტებად ქცეული ხატების ნაწილები იყო, რომლებიც შემდეგ რო გაიწმინდა რესტავრატორების მიმართ აღმოჩნდა, ნუ ახლა ხელოვნებაცოდნეობითი ტერმინით შედევრები ქრისტიანული, თქვათ, ხატწერისა და უძველესი სიწმინდეები. ალბათ, მან ანამზან ახსენა ახლა დაგვე სვანეთი. სვანეთი ალბათ ერთ საუკეთესო მაგალითია, როგორ გადარჩა სხვადასხვა ფორმატით, იცით, ახლა ჩვენ ძალიან ხშირად ეს არის ოჯახებში, ეს არის გვარებში. ეს არის და თუ არ გაჩნდა, იცით, ძალიან სრული ნდობა, რომ ეს არ არის იმის აშროება, რომ ეს გაფუჭდება და იკარგება, მაშინ ის ადამიანები მეტად გამოაჩენენ ამას და შესაძლებელი იქნება შემთხვევაში რესტავრაცია არის როგორც მედიცინა. ეს არის მკურნალობა და საერთოდ ნებისმიერ მკურნალობას ჯობია პრევენცია ჰქონდეს წინასწარ, ვიდრე უკვე ქირურგია მოხდეს. ხო, ზუსტად ისეთივე არის, მით უმეტეს დღეს შემიძლია გითხრა, რომ ძალიან განვითარდა დარგი. ადრე თუ იგივე დიაგნოსტიკისთვის რაღაც ნაწილს აცლიდნენ, დღეს უკვე შეუხებლად შეიძლება დიაგნოსტიკა მოხდეს და მე ამით იმის გვამინდა, რომ ჩვენ სამეცნიერო ნაწილი და გაყოფილი არა ვართ. ჩვენ ვართ ერთად უყურებთ, ეს არის ჩვენი ყველასი და ის ჩვენ გვეხმარება. ის რომ ჩვენ ვერ შევინარჩუნოთ, ჩვენ ვერ არ ვიქნებით. მუზეუმისა და ეკლესიის ამ კუთხით სიწმინდეებთან დაკავშირებით მიმართება იმის საფუძველზე უნდა წარიმართოს სიწმინდის რაობა, რასაც უკვე აღნიშნეთ, რომ საეკლესიო სიწმინდე ეს ამ ღვთელმოქმედებითი სიწმინდე და არა უბრალოდ რაღაც სიწმინდე. ხელოვნებაცოდნეობითი ძალიან ძვირფასი ნიმუში შეიძლება საერთოდ არ იყოს ქრისტიანული და სრულიად წარმართული იყოს ან და რაღაც სხვა სარწმუნოების. ხელოვნებაცოდნეობითი მხარე, რაც ძალიან ძვირფასია, ეს ერთი მხარეა, მაგრამ იმის თემა, რა თემაზე ჩვენ ვშელობთ, თავის ქვაკუთხედად შეიცავს უცვლელ დებულებას, რომ ჩვენ ვშელობთ მაცხოვრის კურთხევისგან ცხოველქმნილ სიწმინდეებზე, რასაც ღვთელმოქმედებითი სიწმინდენი
განეკუთვნება. Ვდელმოქმედებით სიწმინდეთა ადგილი არის, რა თქმა უნდა, ვდელმოქმედებით სიახლე, ამაზე ორი აზრი არ შეიძლება იყოს. Შეიძლება რაღაც პერიოდში, რა თქმა უნდა, როცა გარკვეული ყოფითი საფრთხეა, ეს ხატისთვის კი არა, სწორედ აქ კარგად ითქვა, ჩვენთვისაა მათი შემონახულება, ჩვენთან დაცულობა, ისევ ქართველი ერისთვისაა თვითონ და რაღაც ეკონომიითა და განგებულებით შეიძლება ეს მუზეუმი შემონახულიყოს, მაგრამ ეს არ უნდა იყოს მუდმივად, ის თავისი ვდელმოქმედებით სიახლე უნდა დაუბრუნდეს და ჩემი აზრით დღეს აბსოლუტურად ყველა პირობაა, რომ რაღაც შესაბამისი დაცულობა იყოს ეკლესია მონასტრებში. სიწმინდენიც არის გარკვეული ჯგუფი, რომლებიც აუცილებლად ცალკე გამოიყოფა და ჩვენი ერის და მთელი მართლმადიდებლობის, ესე იგი, რაღაც უმტკიცეს ცხოველმყოფელობით საფუძველს შეადგენს. ეს პირველ რიგში გახლავთ, აი რაზეც აქ ნაწილობრივ მსჯელობა იყო, კვართი უფლისა, არის სიწმინდები, რომლებიც სხვადასხვა კუთხით უკავშირდებიან ამ შემთხვევაში საქართველოს მსჯელობას და საქართველოს. მაგრამ არიან სიწმინდენი, რომლებიც მათი ისტორიითვე არიან მოძღვრების შემცველნი და ერთიმეორესთან უმჭიდროეს კავშირში. Და როდესაც ჩვენ ვიწყებთ დაუშვათ იმაზე მსჯელობას, რატომ არის ღვთისმშობლის წილხდომილი საქართველო და ეს განმარტებისთვის საკმაოდ რთულია, ამას აუცილებლად წინ უძღვის ის, რომ კვართი აქ იქნა დაფლული. იმიტომ რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი მოდის თავისი უსაყვარლესი ძის სამოსელის მოსანახულებლად. იმიტომ რომ იერუსალიმის სამარხის ტოლფა ცხეთა არის, მოგეხსენებათ, მეორე იერუსალიმი. ეს თანდათანობით კიდევ უფრო იკვეთება ეს იდეა და ეს არ გახლავთ მეტაფორა, ეს ამ პირდაპირი მნიშვნელობით სულიერი გადანაცვლება იერუსალიმისა ცხეთაში, რაც გვირგვინდება თუნდაც ცხეთის ჯვრის აღმართვით. ესენი არიან გამორჩეული სიწმინდენი და მათ შორის მოიაზრება ბევრი სიწმინდე და როდესაც ვჟელობ ჩვენ, რომ ყველა წმინდა ღვთისმშობლის წირთხლომილობას, ღვთისმშობლისადმი წირთხლომილობას ქართლისას რა განსაზღვრავს? განსაზღვრავს სწორედ ის, რომ ის სამარხი, რაც იერუსალიმშია უფლისა, არავითარ ნივთიერ ნიშატს არ გულისხმობს, მაგრამ ქართლში და მცხეთაში აი ამ სამარხის ტოლფასი, კვართის სამარხი, რაც იგივე თუ ყველანაირი ანალოგია იერუსალიმისა მცხეთაში, არის მაცხოვრის საფლავის ანალოგიაც. სხვა ანალოგიებზე სხვადასხვა დროს იყო ყურადღება გამახვილებული, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ესაა, მაცხოვრის ყველაზე დიდი სიწმინდის მაცხოვრის სამარხის ანალოგი რა არის ცხეთაში? რა თქმა უნდა, არის კვართის სამარხი და უფრო მეტიცა, იმიტომ რომ იერუსალიმის მაცხოვრის სამარხში არავითარი ნივთიერი შთენილობა არაა, მაგრამ კვართში არის, მცხეთაში იმავე სამარხში არის უფლის კვართი და როდესაც ყოფი ცხოვრებაშიც კი დაუშვათ საყვარელი ძე მშობელს დაეკარგება, მისთვის მისი სამოსელია ყველაზე მნიშვნელოვანი, ის ატარებს მისი შვილის სახეს, პიროვნულობას და მის სხეულს და ყოველივეს და თუ ჩოულებრივი ყოფითი დედა ყველაფერს გააკეთებს და თავისი დაკარგული ძის უბრალო სამოსელის მდებარეობას რომ გაიგებს, ყველანაირ გაჭირვებას გადალახავს, უღონდ იქ მივიდეს და მოინახულოს და ეამბოროს, რამდენად უფრო მეტად დედა უფლისა, რომელიც ადამიანური გრძნობითაც კი და თავისი ძისადმის ყველა ჩვენგანზე აღმატებულია, განშტვალულია თავისი ძის, უსაყვარლესი ძის სამოსელის მოძიების წურვილით და ეს განაპირობებს ქართლისადმი მის განსაკუთრებულ სწრაფვას. კვართის შესახებ მთელი ეს, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად პოლიტიკური საფუძვლის ამბიციები რუსეთისა, რომ თითქოს კვართი გადავა, ეს არა მარტო იმით არის შეუძლებელი, რომ მათ ეს კვართი დაანაწილეს და კვართი არ შეიძლება დაანაწილდეს. ჩვენ წლების წინ ეს ყველაზე დიდი სწავლება კვართის შესახებ წმინდა გიფრიანი კართაგენელისა რამდენჯერმე გამოაქვეყნეს, სადაც კაფიოდა აღნიშნული კვართი იმიტომაა დაუნაწილებელი, რომ მართლმადიდებელი ეკლესია ბუნებითად განუყოფელია და ერთლიანია და თუ კვართი ოდესმე დაანაწილდება, ეს ნიშნავს, რომ მაშინ მართლმადიდებელი ეკლესიაც დაანაწილდება, დაიყოფა, მოისპობა და აღარ არსებულა ჭეშმარიტი ეკლესია. მაგრამ მაშინ უფლის სიტყვები როგორაა, რომ კლდესაზე და აღარიშენა ეკლესია და მას ჭენი ჯოჯოხეთისანი უფლისგან დაფუძნებული ეკლესიას ვერასოდეს ვერ მოერიო. რა თქმა უნდა, ეკლესია ყოველად დაურღვეველია, კვართიც დაურღვეველია, მაგრამ მხოლოდ ეს კი არ გახლავთ იმის კიცებულობა, რომ არანაირი კვართი არ გაგზავნილა. კვართის მოპოვების შეუძლებლობა, კვართი მეორდმოსვლამდეა დაფარული და ჩვენ კონკრეტული აი თლად ზედმიწევნით დადგენილი რაღაცა მონაკვეთი და კვადრატის რო ვიცოდეთ, რომ აქ არის კვართი და მაინც ვერ ვიპოვი, იმიტომ რომ აქვს სიწმინდეს თავისი გამოჩინებულობის ჟამი და ასე რომ იმას შახაბასი უწმინდური კი არა, უდიდესი სიწმინდის შემოსილი წმინდანინოს კი ვერ მოიპოვებ და იმდენად აღმატებულია კვართის ისტორია, სულიერი ისტორია და იმდენად და ესე იგი საიდუმლოებითი ეს ქართლის მოქცევაში არის სხვადასხვა სიწმინდეებზე ყურადღება მიქცეული, სახურებებზე სხვა, მითითებულია რომ ისინი ლუკა მახარებელმა იპარახეს, მაგრამ მერე საწავიდა, ჩვენ არ ვიცით. რომელიმე სიწმინდე რომ დაიფარება, ეს ანიშნავს რომ ის იკარგება, დაიფარვის გარკვეულ ჟამს მერე კვლავ განცხადდება და რა თქმა უნდა ეხლა იმ თავში რაც აღნიშნეთ, იმას რომ დაუბრუნდეთ, ჩვენ უდიდესი მადლიერება უნდა გამოვხატოთ მე-19 მე-20 საუკუნის დღევანდელი დღის ასეთი რუდუნებით მოღვაწე პირთადმი სამუზეუმო წრეებში და სხვა, მაგრამ ეს გაცნო, ეს საკითხი ყოველთვის ამ
Azrit unda kundes, shetvisebul da gatsnobebuli, ez droebiti movlena. Sheiknas unda qvela piroba autsi da tavsav savsebi. Tsmindani nojvari eget azashia datsul da ari gargeba, kho? Isi tsudidesi tsmindia. Ეს სიწმინდენი განსაკუთრებული მნიშვნელობის სიწმინდენი, რომელიც ღვთელმოქმედებითი სიწმინდენი არიან და ამაზე შევიკრიბე, ჩვენ და ამაზე ვსაუბრობთ, აუცილებლად ღვთელმოქმედების წიაღში უნდა იყოს და თვითონვე ღვთელმოქმედებს ის და მის შესახებაც და მის დამით ესე იგი ღვთელმოქმედება აღესრულება, განგება არის ხატისა და ხატზე არა, ამათ საუბარი ყველა სიწმინდე, ყველა ღვთელმოქმედებითი სიწმინდე, რა თქმა უნდა, როცა ამის აუცილებელი პირობები შეიქმნება, ტაძარში უნდა იყოს დაუნჯებული. რამდენად იცი ჩვენმა ერმა, რა სიწმინდეების ფლობელია და რამდენად გააზრებული აქ ამავე დროს მას, რას ნიშნავს სიწმინდის ფლობა. ბევრი რამ ვერ არის აღქმული ზოგად ეროვნული ცნობიერებით იმ გვარად, როგორც ეს შესაბამისობა შეიძლება იყოს იმ უდიდეს სიწმინდეთა დანიშნულებათან, რაზეც ახლა ჩვენ ვჯელობთ, რა არის ამ სიწმინდეთა დანიშნულება? ერის წინამძღვრობა გამხდობისკენ. ერი, რომელიც ამ სიწმინდეთა რაობას ვერაცნობიერებს, ის თავის რაობას ვერაცნობიერებს, თავის ისტორიას, რა თქმა უნდა, სულიერსაც და მატერიალურსაც, იმიტომ რომ ძეგლები მატერიალურიც გახლავთ, ივიწყებენ და შესაბამისად ეს ერის უმძიმეს მდგომარეობას ქმნის. ერის აზრდა ამ კუთხითაც უნდა წარიმართოს, მისი ისტორიის მისთვის შეხსენება, ისტორიაში ერის განსწავლა. თქვენი წიგნი, რომელიც ეხა ჩვენ ვახსენ, საქართველოს ეკლესიის სიწმინდე, მე ძალიან მნიშვნელოვან მოვლენად მიმაჩნია ამ წიგნის გამოსვლა სამწუხაროდ. ისეთი ყურადღება ამ წიგნს არ მიიქცა, ანუ თავიდან ეს რაღაც შეუმჩნევლად გამოვიდა. ბევრი ადამიანისთვის აღმოჩენა იქნება ის ინფორმაცია, რაც არის დავანებული ამ წიგნში. მის უმეტეს იქ არის ძალიან მნიშვნელოვანი საღვთისმეტყველო აქცენტები, რაც სწორედ სხვანაირად შეახედებს ადამიანებს ამ საკითხს. და ყველა მეტად, როგორც საერო მეცნიერებმა, ის ეკლესიის წარმომადგენლებმა, ძალიან ბევრი უნდა ვიღვაწოთ იმისთვის, რომ ჩვენს ერის წარმომადგენლებამდე მივიტანოთ აი ეს ცოდნა. Da, მარტო ცოდნა არა, აი სულიერი ხედვა ამ საკითხების, აი როგორ უნდა უყურონ, როგორ უნდა შეხედონ ამ ამბას. რაც თქვენ ძანეთ, ეს იმას აჩვენებს, რომ როგორ ყველამ უნდა იფიქროს, რა არის ჩვენი გამაერთიანებელი ღირებულებები და ფაქტების სწავლას ალბათ კიდევ შემდგომში ყველა ალბათ მოახერხებს. და ასე რომ ძალიან დიდი მადლობა აი ამ ტიპის დიალოგისთვის და მე მგონი ყველა თანხდებით, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მომავლისთვის. ქართულ წერილობით წარმოებში და არა მარტო ქართულში, უცხოურ წერილობით წარმოებში ძალიან საინტერესოა, როგორი კრძალვითა და ღვთისმოშიშობით ეპყრობოდა ქართველი სიწმინდეებს. და შემდგომ პერიოდში, განსაკუთრებით ათეიზმის პერიოდში, ეს დაიკარგა, ბუნებრივია. და რაღაც ცერემონიალებს ატარებდნენ, რომ აი მაგალითად დავით და კონსტანტინე ხეიძეების წმინდა ნაწილების გამოსვენების დროს რაღაც ათეისტებმა საშინელებები ჩაიდინეს. Da, გარკვეულად ათეიზმს ხელი შეუწყო ამას, მაგრამ ბოლო პერიოდში ძალიან დიდი პატივისცემა დამკვიდრდა სიწმინდეებისადმი. აი მნიშვნელოვანი სიწმინდეების საქართველოში არსებობის შესახებ ცოდნა ჯერ არ არის მისული ფართო საზოგადოებამდე. ეს ფაქტია, ამას ახლა მე ვეხები ყოველდღიურად. პოპულარიზაცია უნდა. აი როგორ შეიძლება ეს გაკეთდეს, ანაირად როგორ შეიძლება მივიქცეს? ეს წიგნი მარტო დღეს პროპაგანდის ერთადერთი საშუალება არ არის. უცინ შეიძლება ეხლა ინტერნეტია, თქვათ ტელევიზია, სხვა საშუალებებია და ალბათ ყველა ეს საშუალება გამოფენა. კი, გამოფენები და პროგრამები, ეცეთ ჩვენთვის დღევანდელი ხედვით მუზეუმის გამოფენა არ არის მხოლოდ ერთჯერადი აქ. ეს არის და სასწავლო საგანმანათლებლო პროგრამები ამის ირგვლივ. აი ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური და გავბედავ, გავიმეორო, ეს უნდა ხდებოდეს სულ პატარაობით. რა თქმა უნდა, გამოფენები ყველა საშუალება შეიძლება, მაგრამ ყველაზე მთავარი არის, როცა მისი ხსენების დღე, როცა დღესასწაულია და ეს დღესასწაული მე გავიგე რა არის. ერი მაინც არის რაღაც ძვირფასი მასალა, რომელშიც ეს უნდა შთან ერგო და თუ შეგიძლია, რა თქმა უნდა, და დიდი მოღვაწეობაა საჭირო და ნაყოფი იქნება უაღრესად. ამას ბატონო ედიშერ უკავშირდება კიდე ერთი საკითხი, ქართულ წმინდანთა პოპულარიზება. იმიტომ ქართულ წმინდანებთანაც არა ცხოველი მივიდა. ერთი და იგივე წმინდანთა მათი და იგივე, რა თქმა უნდა. ანუ ძალიან ბევრი ჩვენი ქართველი წმინდანის შესახებ ძალიან ცოტა რამე იცის. აი ერთ უს გეტყვით мамо, რაზე თქვენ ამბობთ ახლა? გრიგო ხასტელის შესახებ, რომელიც ყველამ ვიცით, წმინდა გრიგოს ჰქონდა ლექცია. სტუდენტები იმდენად განიმშვენენ ამ მოღვაწის სიდიადით, რომ მათი მოთხოვნი წერილობითი დოკუმენტი შედგა ჩვენთან სასულიერო აკადემიაში, პედსაბჯოს წარედგინა, მე სინოდის ადმიც იქნა ესე იგი გაგზავნილი,
მოთხოვნით, რომ გრიგო ხასტელის დღე გამოცხადდეს ერის დღესასწაულად. Პირველ რიგის წმინდანად იყო და საგან მათივე სული. Მათაც არის, აი ფაქტი მიეწოდათ და იმდენად გამოცოცხლდნენ და იმდენად აღიურთნენ მართლაც აი მოშურნეობა თქვენ ძალიან საღთო მოშურნეობით, რომ უდიდესი მოწადინება აჩვენეს სტუდენტებმა წერილობით და ისინი ყველა მსგავსი ადამიანები, აი ეს მოღვაწეობის საშუალება რომ მიეცემათ და განიმშვალებიან ამ სულიერი ცოდნით, რა თქმა უნდა, ყველაფერი დაიძლევა. იგივე ილარიონ ქართველია, ძველი ხა ბიზანტელი ბიზანტიისთვის ეს იყო ცათაყვანებელი წმინდანი. ათასი კაციდან რამოდენიმე მათ შეიძლება არ იცოდეს ახლა ვინ არის ილარიონ ქართველი, ვერ გაქცეს პასუხი. ილარიონ ქართველი ახალი, რომელსაც უფრო მეტი პოპულარიზაცია გაეწია გარკვეული მიზეზის გამო. ძალიან ისეთი უცნაური ფაქტი შესახებ მოგახსენოთ, რომ გრიგოლ ხარცდელის გამოსახულება ჩვენ მეთვრამეტე საუკუნემდე არა გვაქვს. ესეთი უცნაური რამ ხდება. გამოსახულება ეკნობა კალენდარულ ხსენებას. ანუ მე კალენდარული ხსენება თუ არა და წმინდანად თუ არ არის. აი ესეც საკმაოდ უცნაური. შუა საუკუნეების განმავლობაში მინაწერი გვაქვს ჩვენ. ერთ-ერთ ესე იგი სვინაქსაზე გიორგი თათიბდელი წარმოიწა 97-ზე, რომ ამასვე დღესა აშიაზე წერია ესე გრიგო ხარცდელისათვის ხსენება. და მისი ცხოვრება მომდენო საუკუნეებში საერთო ცხოვრება და გარგული იყო, მის შესახებ არაფერი არ ვიცოდით, ვიდრე იერუსალიმში ის ერთადერთი ხელნაწერი არა. ისიც რომ დაკარგული ყოფილიყო, ჩვენ ვიქნებოდით სრულ უმეცნებაში ამ მართლა ეპოქის შექმნილი მოღვაწის შესახებ. არა, ფთისგანგებით არაფერი არ ვიცოდით. ასევე ილარიონ ქართველის გამოსახულებებიც არის, მაგრამ აი როეთქვა თიცებზე ჩამოსათვლელი. ანუ ის რაზეც არის, ვთქვათ, უბისაში არის, გარეთში არის, ოღონ თითოროლა და ეს ალბათ სამწუხარო რეალობაზე მეკვლელებს რომ ამას ვამბობ, იცით რომ უბრალოდ რაღაცა ეს ჩვენ ქართველებს გვახასიათებს რაღაც ისეთი დამოკიდებულება ცოტა შედობას უთხოვ ზერელი საკუთარი ისტორიის მიმართ საუკუნეებში რაც ის გრძელდება დღესაც და ახლა განათლებულ ეპოქაში ამდენი მეცნიერია საქართველოში სასულიერო პირებს შორის მეცნიერები და სწავლება სასულიერო სასწავლებლებია საერო სასწავლებლებშიც ისტორიას სწავლობენ, მაგრამ სამწუხაროდ აი რაღაცა ეს ყველაფერი მართლა ვერ არის ისეთ დონეზე. ქართველი წმინდანის სახელობის დაძრები ჩვენ ცოტა გვაქვს. და ეს ერთმანეთთან დაკავშირებულია. ამიტომაც ალბათ კარგი იქნება, რომ ახლა როდესაც ეფთიმეს გამოფენა გვექნება, მაქსიმალურად გამოვიყენოთ ეს სამ. თქვენ როცა ბზანეთ გრიგოლ ხანსტელი, ალბათ კიდევ ერთი მაგალითია, რამდენი მხრიდან შეიძლება დაინახოთ წმინდანი. გრიგოლ ხანსტელი ეს არის მოვლენა ქართულ პოლიტიკურ და პირთქვათ ეკონომიკურ ცხოვრებაშიც, ხო? ან შეცვალა თავისი დამოკიდებულებით. ეს ყველაფერი არის აჩრდილი უმეცახლოების. თავარი არის სულიერი. კი, რა თქმა უნდა. ანუ მე იმის თქვა მინდა, რომ ძალიან ბევრი რამის ჩვენება შეიძლება თანამედროვეობისთვის, იმ ახალგაზრდებისთვის დანახვა მართლა როგორც თქვენ ბზანეთ, ფუნდამენტის, ღირებულებების და მე იმ ზედნაშენით, რომელიცაც ის ემსახურებოდა ჩვენ ქვეყანას და დღეს როდ გევარდ, სწორედ ის ფუნდამენტია. გრიგო ხასელის ცხოვრებაში მრავალ სხვა უნიკალურ მონაკვეთთან და თხრობასთან ერთად არის ერთი მართლაც აბსოლუტურად უნიკალური და ერთადერთი ამხელა ამზომელი მოცულობის ავიოგრაფიაში და ზოგადად საეკლესიო ასეთ აღწერით ლიტერატურაში, როცა მეფენი მოგზაურობენ ამ სიწმინდეებში, მონასტრებში, თან ეს სამღვდელონი მიხვევისა, ეს არქიმანდრიტები, წინამძღვარნი მონასტრებისა მიხვებიან და მეფეთა მარშრუტი ზედმიწევნით, როგორ იმოგზაურეს სამხრეთ საქართველოს მონასტრებში, იქ თვალნათლივ ჩანს და ბოლოს იმ ზომამდე განიმშვალებიან ამ სულიერი მდგომარეობით მეფეები, ამბობენ რომ ამ ქვეყნად თუ დგევართ აღარგუნია, გონია რომ სათაშინა მოგზაურობთო, ეს სიწმინდენი რომ ნახეთო. აი სიწმინდეთა ჭეშმარიტი გამოვლინება და მათი ესე იგი აღქმა სულიერი თვალით ამ ეპიზოდში იმდენად ცოცხალია და იმდენად გაუხუნა შთაბეჭდილებას ახდენს, რომ მე ვთქვი ეს ეპიზოდი ცალკე შეიძლება ქვეყნდებოდეს და სახელმძღვანელოებში, სასკოლო სახელმძღვანელოებში რაღაცა რუბრიკას ახდენს, ასეთ სარწმუნოებრივ გადაცემის რუბრიკას, რომ განშვალველი არის და აღმავსებელი იმ გათით, რაც მეფებმა თავის დროზე მიიღეს, ის გაუხუნარი გარდა გარდა. აი შესანიშნავი ეპიზოდი გაიხსენა ბატონ მოედიშერმა და ჩვენ დავასრულეთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა, შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბარი ქონდა საქართველოს ეკლესიის სიწმინდეებზე, ჩვენი სტუმრები გახდნენ ბატონი დავით ლოთქიფანიძე, ეროვნული მუზეუმის დირექტორი
ბატონი ედიშერე ჭერიძე თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარის პათოლოგიისა და დოგმატიკის კათედრის გამგე, ღვთისმეტყველების დოქტორი, ქალბატონი ნანა ბურჭულაძე, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი, ეროვნული მუზეუმის უფროსი კურატორი, ბატონი ელდარ ბუბულაშვილი, საქართველოს ეკლესიის ისტორიის სპეციალისტი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, გადაცემა მიყავდა დეკანო ზურაბ ცხოვრებაძეს. გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.